სექტემბრიდან საავტორო უფლებათა ასოციაციაში საინფორმაციო ცენტრი 09-ის დახმარებით ცხელი ხაზი ამოქმედება ურთიერთ თანამშრომლობის მემორანდუმის საავტორო უფლებათა ასოციაციასა და 09-ს შორის გასგაფორმდა. ცხელი ხაზის ამოქმედების შემდეგ მოქალაქეებს შესაძლებლობა ექნებათ საავტორო უფლებების დარღვევის ნებისმიერი ფაქტის შესახებ ასოციაციას აცნობონ, ასევე მიიღონ უფასო კონსულტაცია ინტელექტუალურ საკუთრებასთან დაკავშირებულ სხვადასხვა საკითხებზე. ცხელ ხაზზე 215-12-12 დაკავშირება უკვე 1 სექტემბრიდან შესაძლებელი იქნება. ცხელ ხაზზე ყველა შეიძლება მიიღოს კონსულტაცია საავტორო და მომიჯნავე უფლებების შესახებ, მიიღოს კონსულტაცია მისი გამოყენების, საავტორო უფლების რაობის და ასე შემდეგ შესახებ, რაც საბოლოო ჯამში მოგვცემს შედეგს, რომ დავნერგოთ ლეგალური მოხმარების კულტურა ინტელექტუალური საკუთრების. საკმაოდ მნიშვნელოვანი ამ პროექტში მონაწილეობა, იმიტომ უფლებების დაცვას პრიორიტეტულად თვლით. ამასთანავე გონია, რომ ტექნიკურად საშუალება გვაქვს ორგანიზაციას მივაწოდოთ აბსოლუტურად სრული ინფორმაცია.